ევროკავშირის პროექტის ფარგლებში ერთიანი გარემოს და ცუდი საინფორმაციო სისტემების პრინციპებისა და პრაქტიკის განხორციელება აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში გაფართოებული შეხვედრა გაიმართა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში, რომელსაც მინისტრის მოადგილე ეკატერინე გრიგალავა დაესწრო. შეხვედრაზე მხარეებმა გარემოს და ცუდი ინფორმაციის მართვისა და გარემოს და ცუდი ანგარიშების სისტემის გაუმჯობესების საკითხებზე იმსჯელეს და განსახორციელებელი პრიორიტეტული საკითხები განიხილეს. პროექტი ხორციელდება ევროკავშირისა და ევროპის გარემოს სააგენტოს მეშვეობით და გულისხმობს ერთიან გარემოსდაცვითი საინფორმაციო სისტემის შექმნას, რაც დაგვეხმარება მეთოდოლოგიის გახვეწაში, ერთიანი სისტემის ჩამოყალიბებაში, რაც თავისთავად ხელშეუწყობს უფრო ეფექტური გადაწყვეტილებების მიღებას გარემოსდაცვის სფეროში. შეხვედრის მიზანია 2017 წლის აქტივობების განსაზღვრა. ევროპის გარემოს სააგენტო მხარს უჭერს პარტნიორ ქვეყნებში გარემოსდაცვითი მმართველობის სისტემებისა და შესაძლებლობების გაძლიერებას. აღნიშნული სისტემები 99-ზე მეტ ქვეყანაში ფუნქციონირებს.